როდესაც ხშირად ვსაუბრობთ ევროპაზე, ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხოლმე სასამართლოს, პოლიტიკურ თავისუფლებებს, მაგრამ გვავიწყდება, რომ პირველ რიგში ევროპა იყო ეკონომიკური გაერთიანება, ასე დაიწყო ევროკავშირი და ევროპაში ყოფნა ნიშნავს ეკონომიკურ კეთილდღეობას. მატერიალური კეთილდღეობა არის სწორედ ევროპა. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხი საქართველოში არის ფასების ზრდა და ამის პარალელურად დაბალი ხელფასები. საქართველოში ხელფასები დაახლოებით შენარჩუნებულია 2000-იანი წლების დონეზე და ფასების ზრდის პარალელურად მათი მატება არ ხდება. ადამიანები მუშაობენ დაახლოებით იმავე ხელფასზე და მათ ხელფას ისეთივე მსყიდველო უნარიანობა აქვს, როგორც ჰქონდა 2004-2005 წლებში. არადა ევროპის უმეტეს ქვეყანაში სახელმწიფოს მიერ ან პროფკავშირების შეთანხმებით არის დადგენილი მინიმალური ხელფასი. ეს არის ხელფასი, რომლის ქვემოთ დამქირავებელი ადამიანს შრომას ვერანა უნდა ზღაურებს. ანუ ეს არის საწყისი ათვლის წერტილი, რომლის ზემოთაც უნდა გადაიხადოს ხელფასი დამქირავებელმა. სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა თანხები არის, ზოგან 7 ევრო საათში, ზოგან 8. ზოგანაც ეს დადგენილია უკვე სექტორების მიხედვით. გააჩნია, როგორ მოლაპარაკებას გამართავს პროფკავშირი, შესაბამისი პროფკავშირი. საქართველოში მინიმალური ხელფასი დადგენილია ედუარდ შევარდნაძის ბრძანებით და ის არის თვეში 20 ლარი. ანუ ფაქტობრივად დადგენილი არ არის. რა დადგენილიც არის, ეს რა თქმა უნდა აბსოლუტური შეურაცხყოფა. ჩვენ მოვითხოვთ და ეს აუცილებელია რომ მოხდეს, არა მარტო იმიტომ რომ თავისთავად ევროპასთან დაახლოების პროცესი მოითხოვს ამას, რომ აქ ნორმალურად იყოს ანაზღაურებული მუშახელი, არამედ იმიტომაც რომ ჩვენ შიგნით გვჭირდება რომ ადამიანებმა შესაბამისი ღირსეული ანაზღაურება, სამართლიანი ანაზღაურება მიიღონ საკუთარი შრომისთვის. ჩვენ მოვითხოვთ რომ დადგინდეს სახელმწიფო დონეზე სამართლიანი ანაზღაურების მინიმალური ზღვარი. დღესდღეობით ბევრი ადამიანი მუშაობს 500 ლარზე, 550, 600 ლარზე თვეში. მათ შორის სახელმწიფო უწყებებში, მათ შორის დამლაგებლების სკოლებში თუნდაც ან სახელმწიფო სიპებშიც კი. და ეს ზღვარი, მინიმალური ზღვარი არაკმაყოფილებს ელემენტარულ მოთხოვნას იმისთვის, რომ ადამიანმა საარსებო მინიმუმი დაიკმაყოფილოს და უბრალოდ გადარჩეს. ყველასთვის, ყველა მიმართულებით ეს იქნება ძალიან სწორი მოვლენა, ამის გაკეთება აუცილებელია. დღეს ჩვენ ვიწყებთ კამპანიას სამართლიანი მინიმალური ხელფასისთვის. დავიწყებთ 5 საათზე თავისუფლების მოედნიდან, წრიდან გავა ჩვენი შესაბამისი ავტობუსი, თუ დაინახავთ მიხვდებით, რომ ეს არის კამპანია, რომელსაც მხარს უჭერთ რამდენიმე ძალა, სამოქალაქო ჯგუფი, არასამთავრობო ორგანიზაცია, თუ უბრალოდ პირი სამართლიანი მინიმალური ხელფასისთვის. ავტობუსით მოვივლით მთელ ქალაქს, ჯერ გავმართავთ ბრიფინგს, შეხვედრებს, მაგრამ გავაგზავნებთ მუშაობას ამ ხრივ და რაც თავარია, თუ მხარს გვიჭერთ, ჩვენი შესაბამისი ვიდეოები აუცილებლად გააზიარეთ, რომ რაც შეიძლება ბევრმა იმსჯელოს ვიკამათოთ და საბოლოო ჯამში დავადგენინოთ სამართლიანი მინიმალური ხელფასი ხელისუფლებას. Трое пить.